BBC-მ ეხლახანს გამოაქვეყნა ძალიან საგან გაშოდა შემაშფოთებელი გამოძიების შედეგები, რომელმაც ფაქტობრივად დაადასტურა, რომ გასული წელს დემონსტრაციების დარბევის დროს ამ რეჟიმის მხრიდან იყო გამოყენებული აკრძალული ქიმიური ნივთიერება კამიტე, რომელიც პირველი მსოფლიო ომის დროს აიგრძალა, ომის შემდგომ აიგრძალა, როგორც ესეთი ყველაზე სახიფათო ქიმიური ნივთიერება. BBC საგამოძიებო ჯგუფმა გამოაქვეყნა ესეთი მასალა, რომელმაც ფაქტობრივად დაადასტურა, რომ ესეთი ტიპის ნივთიერება იყო გამოყენებული. წყლის ჭაილს ემატებოდა ეგრეთ UN 1710 და UN 34-39 ტიპის ცნობილი ქიმიური ნაერთი riot control-ი, რომელიც არის სწორედ კამიტე და ეს ფაქტობრივად დაადასტურეს თვითონ ამ BBC-ის გამოძიების დროს და BBC-ის ჟურნალისტებთან მოსაუბრეს სპეცრაზმელებმაც. არის პირველი შემთხვევა 9 აპრილის მერე, როცა საქართველოს მოსახლეობის წინააღმდეგ იყო გამოყენებული ესეთი ტიპის ქიმიური ნივთიერება. ეს არ გვაქვს ყველა საერთაშორისო შეთანხმებას, რასაც საქართველო არის მიერთებული, ეს არის წამების წინააღმდეგ ბრძოლის ევროპული კონვენცია, წამების წინააღმდეგ ბრძოლის გაეროს კონვენცია, სამოქალაქო და პოლიტიკურ უფლებათა პაქტი, ევროპის ადამიანის უფლებათა ძალიან მძიმე ამბავი, მეგობრებო. ეს აუცილებლად უნდა დეტალურად კიდევ იყოს შესწავლილი და უნდა მოვითხოვოთ ჩვენ საერთაშორისო გამოძიება ამასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ და მოქალაქეებს გვაქვს უფლება ვიცოდეთ, რა ტიპის რა მამნე შედეგები შეიძლება ქონდეს გრძელვადიანად ამ ნივთიერებას და ამ თვალსაზრისით უნდა დაიდოს საერთაშორისო გამოძიება და უნდა გამოიკვეთოს ყველა ის პასუხისმგებელი პირი, ვინც ეს